Солидарობის მიზნით დელეგაციის გამგზავრება საქართველოს პარლამენტიდან უკრაინაში მნიშვნელოვანია. Ამაზე საგარეო საქმეთა მინისტრმა ისაუბრა, მის თქმით ეს კიდევ უფრო შეუწყობს ხელს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების განვითარებას. Ჩვენს მეგობრებთან, ჩვენს პარტნიორებთან ორ მხრივი ურთიერთობების განვითარების პროცესში ყოველთვის დიდი როლი და მნიშვნელობა აქვს საპარლამენტო განზომილებას და ჩვენ მივესალმებით ჩვენი პარლამენტის, საქართველოს პარლამენტის ჩართულობას ამ პროცესში ტრადიციულად და მიმაჩნია, რომ აღნიშნული გადაწყვეტილება საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის დამატებითი იმპულსი იქნება ჩვენ ქვეყნებს შორის ურთიერთობების განვითარების და ძალიან სასიხარულოა, რომ ეს ვიზიტი ხორციელდება უკრაინაში და დამატებითი შესაძლებლობებს გააჩენს ჩვენს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების კიდევ უფრო განვითარების და კიდევ უფრო გაღრმავების ნაწილში. დარწმუნებული ვარ, რომ ყველა შესაძლებლობას გამოიყენებს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე იმისთვის, რომ ვიზიტი განხორციელდეს რაც შეიძლება მალე და ყველა მსურველი, ვისაც სურს მასთან ერთად გაემგზავროს უკრაინაში, ყველას ექნება შესაძლებლობა, რომ მიიღოს ამ ვიზიტის განხორციელებაში მონაწილეობა.